თავისუფლების მოედანთან ხელოვნების მუზეუმის წინ სამლოცველოსთან, სადაც საწაო მოქმედის წმინდების წინაშე წლების განმავლობაში მიმდინარეობს ლოცვა, რაშიც სასულიერო პირებიც ხშირად იღებენ მონაწილეობას. Ეს მორიგეობით ლოცვაში მე ვარ მორიგე და დილით როდესაც გადაუწმინდეს წმინდეები არაფერი არ შეიმჩნეოდა მათზე და უცებ მომლოცველებმა აღნიშნეს რომ ხატის ერთ-ერთ ხატზე იყო რაღაც სისველე და როცა შევხედეთ აღმოჩნდა რომ ის ხატის ხატს სახე ჰქონდა დასველებული და ჩამოსული იყო ეს სურნელოვანი სითხე. Ძალიან რა ვიცი, მე პირველ მქონია ასეთ რამესთან შეხება და მომლოცველებმა აღფრთოვანებით აღნიშნეს, რომ ეს იყო სურნელოვანი სითხე მირონი. განსაკუთრებული კიდევ იმითაც არის ეს შემთხვევა, რომ ეს მირონი წამოვიდა სწორედ იმ ხატს, სადაც არის ანჩის ხატის ტაძარში სახატის პროექტზე ანჩის ხატი გამოსახული და ეს თვითონ სახატეს წლების განმავლობაშია, რომ რევლი ითხოვს და აი ბოლო არ უჩანს და ალბათ ძალიან საგულისხმოც უნდა იყოს ალბათ ჩვენთვის, რომ ალბათ დრო არის, რომ დაიწყოს ეს სახატის აშენება ანჩის ხატის ტაძარში და ეს პროცესი თვითონ დაიძრას, რასაც მორწმუნე ებრაელი ამ ხნის განმავლობაში ელოდება. წარმოიდგინეთ, რომ როგორც ხატი ისე არისო, როგორც სახატის პროექტი ესე იყო მან დაბრძანებული ეს ხატი და არ უყურებდით მაინც და მაინც როგორც ხატს და ალბათ ამითაც საგულისხმო არის, რომ თვითონ სახატის ხატზე წამოვიდა ეს სითხე. აი ნახეთ, აი შეხედეთ უბრალოდ თქვენ თვითონ.